მიმები. Intros musika. What up? It's beq. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ჭამა და მიმები დაბრუნდა, დიახ. დღეს უკვე შემიძლია რომ თან მიმებს უყურო და თან მაგრა ვიკიშკაო. იმედი მაქვს რომ თქვენც იმედია დასვენების დღეებმა კარგად ჩაიარა. სხვათა შორის ალბათ უკვე იცით და უკვე ხედავთ დაბლა რომ 80000 გამომწერზე ვართ. 8000. აი ჩემ თავში ხეს ძალიან დაუჯერებლად ჟღერს. 80000 ხო არ გადაოთ. 20000 და 100-ზე ვიქნებით. 100-კაზე ხალხო. რა ცოტა ხნით ეს წვერი მომშორდება. და რა თქმა უნდა 100-კა სპეშალ ვიდეოს ჩაიწერება მასთან ერთად. 80000 სპეშალ ვიდეო დაგეგმილი არის. აუცილებლად გამოვა, აი შევეცდები რომ ძალიან მალე გამოუშვა. რაღაც მიზეზების გამო ჯერ ვერ ვიღებ, მაგრამ 1-2-3 ვიდეოს შემდეგ უკვე გამოსული იქნება. ანუ სიხილოთ community well-ში. ამ ვიდეოს დიდხანს ეულდით ჩემი აზრით, ასე რომ მოგიწონებათ. ჯერ არ დაგასპოილერებთ. დღევანდელ ჭამადა მიმებში გვექნება beqamnatoba menu Slendonalsidan, არ ვაპირებ, ეს არის Slendonalsi. ვერავინ მიხვდებით რომელი რესტორნიდან მაქვს შეკვეთილი. გვაქვს ასევე კარტოფილი ფრი და ჩამოსასხმელი კოლა, რომელსაც რატომღაც სხვანაირი გემოა ყოველთვის. უფრო კარგი, ვიდრე ბოთლის კოლას. ახლა კიდე ავიწყეთ, მაგრამ შეა, იმედია თქვენს მაგრამ შეა დაითრიეთ რამე და წავედით. ორ დღეში დაბრუნდებიან ეგენი ბიძი. ვინები სავარაუდოდ თუთი ყუშები ხო? მაგრამ მე გაფრინდებიან და აღარ ბრუნდებიან. თელი ბავშვობა გვატყვებდნენ ამაზე. ბავშვები ქართულ ქორწილში. ბაზარი არა, ყოველთვის კიტრს რატო ჭამენ და ტარხუნის ლიმონადს რატო აყოლებენ? ჩემამდე არ დადის. მაგრამ ეს ეგრე ვაკეთებდი მგონი. ზივარ ჩემთვის მეზობლის ბავშვი. მოდი აბა თუ გატეხავ. არო, აღდგომისას კვერცხების გატეხვა თემა არის. რას ლაპარაკობ? ჩემპიონი ვიყავი მე, ისეთ კვერცხებს ვარჩევდი და ვერავინ ვერ მიტეხავდა. აბა ჩაკვრიჩოთ. Slendonalsis Big Mac-ი ასწორებს. გოგოებო, ნუ იგინებით დინამიკებზე ვარ თუ. მაც გოგოებმა კაუნტერის თამაში დაიწყეს და თან იგინებიან. ჩემ თურს ბოლო ხმაზე გარჩევები იყო ხოლმე იმის დე. ნომერი დაწერე ძმაო, შენ ვის რანაირად ილაპარაკები? გამოდი გარეთ. გლდანში ვარ მესამე მიკროში. და მეორე დღეს ისევ იგივე თამაში რა ვახარ ძმა? სუტუტო თემოედი შენ აბა? ვაბარა. რა კარგად დააჯდა. ყველაზე მაგარი ხმა, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ხმა მანქანაში არის ტურბინის ბლოუოფი. ამაში ვერავინ არ შემედავება. Slender ჩემმა დამდახატა, იმედია მოგეწონება. ხათაო. მარი 8 წლის. მარი, რა ნიჭიერი ხარ. ბრავო. მუა, პერფექტო. 1x90 და 1x80-90. ძველი მიმია, მაგრამ ჩემი სიფათი არ ედო წინა მიმს. მადლობა იქნება. და პალიტის ვერსია რამხელა იქნება, წარმოიდგინეთ. ეს ფაუნდერს ედიშენი არის. ბილწი იუმორი და ბექაო, დიახ, მე ძალიან წესიერი და ძილობიანი ადამიანი ვარ. აჰ, ჩემი პოსტი დიახ, ნელა ზვიადი 5. როდის გამოდის მაგას არ გეტყვით, უკვე გამოსვლის თარიღი ზუსტად ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა, ექსკლუზივს ალბათ ჩვენს არხზე იხილავთ. მე ღამის 3:00-ზე ვდგავარ გასკვირვასთან და ველოდები როდის მოიხარჩება ჩემი 10 სოსისი, როგორ მესმის შენი, რომ მომაწובה ხოლმე შიმშილი ღამე, მოდა, ნუ შეჭამ. თუ არ შეჭამ, ღამე არ დაგაძინებს მუცელი. საშინელებაა, როგორ შეიძლება? ოპა, აგირა არის, ვინ მიჩაგრავს ოპელს? რას ქვია? დავაი ფორდის მარშრუტკა. რა თქმა უნდა, ძალა ერთობაშია. ორი ვირი, დავაი. Very nice. როგორი წარმოადგენა ჩობლებს ტრაფიკოების ობიექტებზე? მართლა მასია. შვილო, კარდონს გაწმევენ, შვილო, სალფეტკები არის მაგ ხორცში გარეული. იყოს, არ მაინტერესებს. მაგრამ ბევრი მართლა არ შეიძლება. რა ჯობია ოჯახში გაკეთებულ მწვაც? ნაკვერჩხალზე. იშ. აი ხომ მწვადის გემოთი ვჭამ ბურგერს. ოპა, აქ რა ხდება? შვილეთ აუტოვა ოლივერას არა ლამაზად. ოსიმე! ნიგე! ამას არ ვიცი, ხმას მას ვიზავ თუ არა. გონი სტრაიკი დამედება. ასე რომ ოსიმენზე მიხვდით ალბათ რა თქვა. ეს რა არის? ეს რა ხდება? რას უყურებ? საღოძმა? ჩემი ლოჯიტეკით ვერ ვატარებ და ეს ნახე ჩემ. ტაფით ატრიალებს რულს. საღოდ მასწავლეთ. მასწა ტუტორიალი ჩამიშთეთ ჩემი კაი. მე თქვენ ამაზე უკეთესნი მეგონეთ, მაგრამ არა, ვწდებოდი როგორც ჩანს. ცირცხვილი, კუთხეში დროზე. ყველა. როცა დამცეკვაზე ძალიან შეგიყვანა. რა მაგარი ფოტო. ვოლდემორტი. ვალერინ. ასორებს. ოპა. ას რა თქმა უნდა, რაის ვინ დიზელი, სლენ დიზელი, ეს და. როცა ბექა აუდი სერვებს და ოპელი დაინახა. ბექა და აუდი. როცა დედა მიატაკი მოწმინდა, ამ დროს მე.
ოპა, რა თქმა უნდა. აქედან შეგვიყვარდა პარკური ყოველას. ეს არის next level ძირსარდადო ფეხი. საღოლ. რა მაგარი კურსი აქვს მოწყობილი ტიპს. პიოვი ბექას წითელი ყურსასმენები უჯრაში. აუ, ეგ წითელი ყურსასმენები სადაა? კი არ მახსოვს. მაიცა უნდა. არა, ვერ ვიპოვი ახლა. აი შემდეგ მიმების ეპიზოდში შევესწრები ვიპოვოთ წითელი ყურსასმენები და განახოთ. კომენტარებში წერთ # წითელი ყურსასმენი. იდეალური იქნება თქვენთვის. კიდე ბროდკასტერის რაშენ დაგინდა. აუ, რამდენჯერ ვარ თყოვე ამ მიკრომოზინა გაგდებული მაგ წეხლქვეშ. რა ოქნა პეთხუმი ვარ. ოპა, რა თქმა უნდა. რა დროს გოგოებია, როცა მიმების ეპიზოდია. დაასაჭმელთან ერთად. მოიტანე რა მეჭამენ უხარ ეგრე. პური ყველი რაღაცა მოიტეხე. ჭადი გააქვს? ჭადი უკეთესია. მენა შეგერგოთ. ასწორებს ჭამა მაგარია. ნუგეშინია გეთამაშება და ამ დროს ზაღლი. ეს გადაეჩვით პატრონებმა ნუგეშინია გეთამაშება. ეგ თქვენ გეთამაშება, ჩვენ არ გეთამაშება. აუ, ბაზარი არა, მესმის ამ ჩემი აუდის ხელში მეც მასე ვარ. ტიპი სვავს ბენზინს. აი ეს უბრალოდ ის რაც არის. Skibidi dop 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 yes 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 skip skibidi dabadabadabadabad yes gameri gameri დაუშვებელია. არ მომკლაკთ ხო რატომ? ოპერი პავს მისახედი. ოპერი ნელონია იცოცხლე. კრინჯ level ყველა. მანდა მაინც ეს ფოტო რატო აიღე ვინდიზელის რასკას? როცა 6 წლის გახდი და მამის მაგაცები ღამის პირველზე გილოცავენ. არ ვიცი, ეგ შეიძლება იმიტომ რომ мама არ ამყავს. იოვი ბეკასიკა გამომწერზე ავიდა, გამომწერები წვერის საპარსი. ითქვა და გაკეთდება. თქვენ ეს არხი 100000-ს გამომწერზე აიყვანეთ? გადააზიარ, გადმოაზიარეთ. იმენა როუდ თუ ასიკა გაიჩთა ეხლა. და დაინახავთ ჩემს მოტლეპილ სახეს. აუ, ეს ის ყვირილის მიმებია, ხო? What? შემიგა. მე ვაფშე. ვირილებს აღარ იყო პროსტა საუნდ ეფექტები იყო. ეს არის იუმორის პიკი. ა. დაგვერხა იუმორში მაგალითად არხეული გვაქვს. ერთი მესიჯი და ჩემალა ნახე რა ნახე შენ ხარ. ეს მე დავპოსტა კი ბაზარი არა. და ჩემალას ფოტო დაადო ვიღაცამ. ოპა! კალმი დახატა. გულში მყავ ხარ სლენდერ. გამოიწერეთ არხიო, ზარისღილა კი გააქტიროთ და დაალაიქეთ ვიდეო, ე? არ იცის? მუა, ჯიგარი ხარ. თითოეული გამომწერი გულში მყავს. ძალიან მაგრები ხართ. აუ, გადაოფ ეს როდის გადამიღე? არ ნომოსულიყავი, ვერ ხედავ მარტო ვიჯექი. თან ღამე არის. აქ ვიყავი, მგონი ღამის 2 საათზე თუ რაღაცა, რა? დავარაუდოთ, მანდიყავი მორიგე შენ, ხო? აა, გამოდიგიცანი. შეიძლება არა, შეიძლება ვწდები. პიოვი ბექას კვების დარღვევა უწევს და აუ, რიკარდოს მიმი, ჩემი კაი, სადგა გახსენდა. რიკარდო თემა. ჩემთვის ყველა დროის ყველაზე მაგარი მიმი არის რიკარდო. ბექა და ყურის TikTok-იო, აი, არ შემიძლია, სულ მაგას მიგდებ TikTok-ზე ახლა. შაურმა და ბექა. კი, წინა შაურმა მართლა მაგხელა იყო. მომენტი, როდესაც დედას რაღაცა უჭირავს ხელშიო, ან მომენტი, როდესაც დედა მოიტანს რაღაცას სახლში. ბავშვობა შეგეთჩუა მქონდა. შემოვიდოდა თუ არ დედა ჩემი რაღაც პარკეთ ხელში, ეგრევე ჩაუძრებოდი ხოლმე ცხვირით. იქნებ რამე სასუსნოვი მომიტანა. მივა ჩანგლავე ფეხა შაურმას, რა პრობლემაა? ცოტა ვერ არის როგორც უნდა იყოს, მაგრამ რასიზამ გასხა. ყველა ფრისგან ნუ გამოკავთ. ნუ, არა, ითხოვთ ხო ეს რო გავაკეთო. დროზე კუთხეში. Mercedes-ი? არა, Ziblingo. Ziblinglo. არა, თემა იყო Roblox-ში. Roblox-ში და დამიწერეთ, ანუ შემოთავაზეთ, რომელი Roblox-ის მოდი ვითამაშოთ, იმიტომ რომ ბევრი მოდი ვნახე, რომელსაც ძალიან მაგარი გრაფიკა აქვს და შეიძლება ერთი ვიდეოს დათმობა მართლა უნდა. Slender-ი მედია კიდევ შეხვდებით, როდინდელი ფოტო გააძრო. ეს არის ჩემი ჯარის მაკაცის ქორწილში. დავარაუდოთ, ხო? ნა, ჯიგარი ხარ. ამასაც წერი, როდესაც გაიგერო ზღაპო 4 კოს შაქარსიყლის ჩაიში. მასია მართლა. ზღაპო სვამს ჩაიენ შაქარს. ოპა, Star Citizen მიმი. როგორც იქნა. დი. სავარო, ისე ქვემოდან შეუძრე. არა, არა, არაფერი გეშველება კუთხეში. Bimenji Drive Challengeri. და არ გავ, არ გავხახომ დაგერხე. არც ვიტყვი, თქვენი შენი თვე, შენი თვე წადი. კუთხეში დროზე. დროზე. ნედა პოსტს როდის გაუშვებენ მოდერატორი? ბაზარი არა. ხმები 100%-ით, აი, არ ვიცი, პატრონობაში ვერ ვაკეთებდი ამას. დასტაკული ვედროების გამოღება საკეთებია. დასტაკული ვედროების გამოღებაზე რა ხარ? შენით, შენით აღარ ვიტყვი, შენით.
აგრა ხდება? კუთხეში არ დამაყენოთ ფრიზ, უკვე კუთხეში დგები. რახან მაგაზიზე ხი უკვე კუთხეში ხარ ჩათვალე. ვიცი რაღაც დიდი ხორცი როა ჩამოკიდებული თან აშკარად ხორცს რო გავს და ხორცი რო არის. საშაურმეებში. შენით. ოპა, ჰასბულა რა კაცია, პიოვი 8 წლის მე მამაჩემი ჩათვალეებით. ბაზარი არა, мама არა მყავს არ ვიცი. აუ ეს როდინდელ ფოტოებს მიზროვთ ბიჭო. ეს არის ხალხო, ჩემი პირველი სამსახური, აქ მუშაობდი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემაში, დიახ, განათლების სამინისტროს ქვემდებარე პუნქტი არის. მე ბარა სკოლები ვიყავი 17-18 წლის, ძალიან მაგარი დრო იყო. მოკითხვა ქალბატონ დიანას. პიოვი ბეკა ძმას ვენაცვალეს ვიდეოს შემდეგ. ახლაც მაქვს საყინულეში ტუალეტის ქაღალდი, როიცოდეთ, ჯერ კიდევ ვერ გამოსულ ვარ. ოპა, აქ რა ხდება თო? არა და დავრიკროლდი. აი არ მოძველდა ხო? აი ვშო, ეს ბოლო არის. ამის მე რიკროლები არ დადასტურდება. იმედია. იმედია მის მეცირაკლი. აუ ნუ მახსენებ ამ ვიდეოს. ეს შუაზე გავყოფდა ერთად, ეგრეთ ჩავდეთ. ჩემი კაი, ეხა მე დავდგები კუთხეში, ვშო, აღარა აქ აზრი. მე დავდგები, კაი. პიოვი ბეკა ეფერება სპეისშიპს. ამ დროს ბეკას ოპელი და აუდი კონკურენტი გამოგიჩნდათ. როდესაც ბეკას მანქანის შეკეთება ზედმეტი მოუვიდა. დიახ, ზედმეტი მოგდის უკვე. მეც არაფერს არ ვიძახი, მაგარი ვიდეო გელდებათ მეორე არხზე. პიოვი როდესაც მასწი კლასიდან გადის, რა თქმა უნდა. ხამთა იყო თემალი, მოდი ჩამოთხემალი, ქართველია ქემალი, სნაიპერი ელამი, მუშაობ ბართული ამ თავარი ფაფულია. ანეგან მერხების ლეწვა და ერთმანეთზე წიგნების სროლა. დედა ჩადიპური ამოიტანე 4 წლის მე როდესაც სახლში ამოვედი და მაგრა გვდება მაგ დროს. კი გამიკეთებია. ვინარი ეს ტიპი? აა ძებსაო. ჩაგეთვა. კერის ნაწილები და ბეკას ხელფასი. აჰ, როგორ გესმის ჩემი უბრალოდ რა. ბეკას ხელფასი. არსებელია საულ. ჩაგეთვალა. ქორწინება და ნამდვილი სიყვარულიო, მაინც არის ეს შეიძლება სხვანაირად გაიგონ. ეს შეიძლება მართლა სხვანაირად გაიგონ. ო მარი და ბეკანო, დიახ. ყოისა ვარ. მკერდიანი ბიჭი თავა არ ყვაზე ხარ ნახე. იმენა. როცა შაურმა იყიდე, ჭამდი, ზაღლი დაგხვდა და დაუგდე, მაგრამ ზაღლმა არ შეჭამა. მაშინ აგაკ დარხეული ძმაო. ვკბეჩ ბურგერს. ბურგერის შიგთავსი მეორე მხრიდან. კარგად იყავი. სამწუხაროდ მასე ახში შემთხვევაში. დაგკუთხეს დადექი დროზე. არ მაინტერესებს დადექი. საღალ. მოუხდა. მას ეძუთან დღეს ბევრი დაგაყენეთ კუთხეში და ღირსები ხართ. დაგკუთხეს დადექი დროზე. არ მაინტერესებს დადექი. რამდენად გავკო კუთხეში საღო ჩაგეთვალა. აი აუცილებელი იყო ესო ჩაგესვა, აი აუცილებელი იყო. სულ აღარ ვარ გაის მიმი, თავიდან кай იყო. მეზობლის ბავშვი რატო ვარ თამაშობთ? მეზობლის ბავშვი. ბაზარი არა. უჯიგრესი გამომწერი ნახეთ რუსთავში ეს ხო, რუსთავში ვართ. მაგრამ იმენა როაკა ულტრა HD ფოტო არის. აა პატარა ადამიანი ბაზარი არა. 10 წლის მე ვცდილობისე დავიძინებ და დავიმახსოვრ როგორ პოზაში ვარ, რადგან გაუზების შემდეგ გავიგო მოძრავდი თორა ძილში. ყველა მასე ვარ და მარტო მე არ ვიყავი ეგრე? ჩართალობა. ეს ეს მე ძალიან მაგარია. ოპა შეხედრა საყვარელი ფანარტია რა, არ ვიცი განახეთ თორა წინაზე, მაგრამ მაგარია იმენა ძალიან. ხო, ასე დამგვარად ბურგერიც დამთავრდა და მიეპიზ ეპიზოდიც მიუახლოვდა დასასრულს. აუ, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თითოეულ გამომწერს. კოსმოსური ციფრი არის ჩემთვის ეს 80000. უკვე 80000. გუშინდელი დღესავით მახსოვს 70000 სპეციალური ვიდეო რო ჩავწერეთ. მევასებით, ჯიგრები ხართ? შეგახსენებთ რომ მიმების დაპოსვა შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც აღწერაშია, დოგიმართლად დადასტურდება და ვიდეოშიც მოხვდება. ასე დამგვარად. დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ და კომენტარად დისლაიქი დატოვეთ, მაგეთგან ახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. Да? Пей!